Salmă pe Tetăr și apace de guri urăm în cartul medias, de drept standardul, mi-am văzut casul cu Iris, oala se s-a interesat urat să rep media episoade, momentul am curios, cigan se cotrebuie absurdul obitar, este atunci tot rogor, respondente, uite, se jurnaliste, uite, hrita. În romele episoade, mă gândesc, cigan se cotrebuie cu Iris, gândul obaș. Troiba. Troiba, aha, troiba. Tant, is. Targama, zahte, hot, hot, salsa, hot, favorit, media, hot, hot, Iorgi Targamadze, formă șabat cuira, șabat cuira a largat și se gădă, gădă, droiba, romenii sunt marto cuira, obitho, tu zustat, au bipehi formula funcționire. Ai crezut, da, dar uiți, mi-a dat. Păi, mi-a gona, e spus, droiba, mi-a dat amatoro, sahel pasugana cu eti gazrdili, ora, mi-a dat amușa o drome kneba, ora. Ara, e steli energia, dar resursa bie, ha gata zarda droiba și. Ძალიან seriozul gheață mai rău, gușinta. Oil tau izgat, piruali, kneba, Gheorghe Targamadze, sota Boguianebit, tau brundebit, piruali, se curat că bistau ar centri, da, et puba, gușindel accentebs, da, nica cu armias, ahal, si kishis gamul nebus. Tu ase gagzel de bartal, gitrat cartueli halfis, șimșiloba, da, gauali, si gata, ca cile bitu prometat mahel webs, vidrei Ivanișul spiradiu sa toiba, hvela gzis, hvela saheobista, tundat fizicuri, da, așa șemne, că pe hebzem ideea, mi se pira de usap toiba, ce romar da gimalot, garda, ce pasă pe simcut hisarom, es am că ca niște tuis, i crema da damazia nebeli, da, si schlit ce ați arili texte, vi, că li si storie stui sa ama coara, vin sarun la ios, vin sarun la ios, is visat halhi ustor deba. Rogur sambo, ben, sikpili dajdis, Tavari problema este aristrom sahelm cipo arundai osmgule, litore zogib sahure psiclusom. Nu, e scoat scoace pe sebe, e ce mi-a zis ciclus aravina rib sahure smagram. E sertet mișolovani argumentia, mece sunt goniarom, ce ni sahelm cipo arib sahure psi, o zdam șeli. Te ce ni halhi arim sahure psi, tavis biografia și ceaceros, e seti sa stiki purslebi. Pizina, Ivanișuli, im sahure psi, hoila pers. Hoan, e haria ura drat cu araro. Sabol jamshi, bidzina Ivanișuli, im sahure psi, hoila pers, ma ciorci se gdelit tașas. Nu este ახალი ნარატივი არ არის. ახალი ნარატივი არ არის და ამ კითხოს და უკონცეფციო ებატაში და ხო აი ამ რაღაცა პათეტიკაში სერიოზული პოლიტიკური სტრატეგია იმალება, იმიტომ რომ თუ გახსოვს ესე იგი, როდესაც დასხდნენ ერთ მაგიდასთან მათ შორის ნაციონალებიც და საუბრობდნენ მაგალითად პროპორციულ არჩევნებზე და რაღაც შეთანხმებას მიაღწიეს ხო არჩევნების გზით ჩვენ რეალურად გვინდა გარკვეულწილებების მოტანა და რევოლუციურ სცენარზე ვამბობ თუ არს, ხო? Იმ პირობებში ეს აწყობდა. ეხლა როცა ნახეს პანდემიის დროს, რომ ეს პანდემია ძალიან კარგად მართა მთავრობამ, შესაბამისად ამას ჰქონდა ელექტორალური მნიშვნელობა, აიწია მთავრობის რეიტინგმა და ნაციონალური მოძრაობა დარჩა სრულად უფუნქციოდ, ანუ გაბანკროტებულ ძალად. Ეხლა გადავიდნენ რევოლუციურ სცენარზე. Ეს ხო არ ახალია, მე ჩემ განცემაში კორონა ანალიზში Volski stai, te-ai mâncat sau proptir, dar e hareal urat. Dat geba arceu nebis legitimacijis problema, nu opoziții sprida. Ro arceu nebi are iar legitimul imitor. Cu el avarian ce zage bulia cu tamat. Da, ideea este că om care o te cazi, ratul are iese, dar zustat meț scausi cu etexte am ugit hamna și imitor rodesat od siunistis post da preperiode bigo, sa-ți prometat gazliere bulii o tau dascu sa hot în poze. Nu, tau are iar și de ansul să-și ești tau dascu mai am revoluțiul moțo de bebit sa zoga doi mașina psihosustadigiu narrativ, sa ați zic că armea cu aluzie bitat sau brobda, da, Hanca Ușescu s-a dat repta, Hanca a dat pis Halsmier, mocne ne bis epizod si se nebda. Hoda, ehla da abruna zustades, im argumente tromozat, șeni sau bre, da, zan sal sahari su cu e, sa ați tot, mișas minda, miubar tot ache, da, ro, ეს პროპაგანდა უკვე ძალიან იმდენად ზედაპირული გახდა და იმდენად მარტივად გაშიფრვადი. Rău ce antrul a harcat jos pus abat, rău ce da, schoai mai puțin de mimar. Tot susi gubazile, așahali, așahali, susi de flangeze, vă cam așa, de gal. Sal sahat. Da, tu în tradiție gula drept cu gubazit da om taure, tu când gada ce mă stă, gubaz am gurașit, sa o țari, sa ții tiu cuza. Sa ții rico numeri, sa o țari, ca i gada uide ce mă dăgze. Am mahinci sistemi se admiți în aum de gobă, da, imunitetii tu ar gambu imușavet. Așa în gwek nebajer, pirovnebis kultze agebuli autoritarismis, piki,
და შემდეგ უძრაობის გრძელი პლატო, რომელთან შეგუებაც თავისუფალი და თავმოყარე ადამიანებისთვის შეუძლებელი იქნება. О, ама дамгала იბედა რა. თან რომელ ყველა გადაცემაში რატო თავმოყარეობაზე როგორ ლაპარაკობს? თან ყველა გადაცემაში აქვს ერთი ეპიზოდი ღირსებაზე თავმოყარეობაზე რო ლაპარაკობს. წინა გადაცემაში რა გქონდა? ასეთი ცუდი დროება ქართულ მედიას არ ქონიაო რა. Da, nu, ჩვენ ჩავსვით ეს ყველაფერი და ავა კომენტარეთ ვანახეთ იმედის დარბევა რომელშიც რომლის მსხვერპლიც ესეც იყო. Მაგრამ ნუ მაინც ამაზე ცუდი დროება არ ქონია ჟურნალისტს. ეხა თქვა რომ ამ მახინჯის სისტემაზე პიროვნების კულტის სიყვარულიო. ხო გვახსოვს ეს ბატონ გიორგის საიდან მოდის? Aslan Abashidzis tsaghlze aketevda siujete. Jo ek khvashors anu ek istoria betsvisi mara nadvili istoria are. Nadvili zavs ra erkva zustad ar makhsos magra tsaghlze aketevda siujete. Kaukasiur dagazi qavdabe makhsos aslan. Ara tu Aslanze Aslanis tsaghlze. A da Aslanis tus es iqo imashi Aqaris sazogadovrivs direktori. Kho direktori iqo mauzqeblis direktori iqo da mauzqebalze ra gadioda. Anu Aslani da bavshta balet. Anu idea საქართველოში ყველაზე ძლიერად სადაც იყო დიქტატორი და ავტორიტარული მმართველობა. ხო, ავტორიტარიზმი იმ პერიოდის ან ავტონომია. იმ პერიოდის მედიის დირექტორი იყო გიორგი თარგავაძე. და ეგ დირექტორი, მაგრამ მეორე მხრივ ასტოანი ძაღლებზე სიუჟეტი. არა, მოძრავი საკუთრება იყო, რეესტრში იყო გაფორმებული, როგორც მოძრავი საკუთრება და აუ ასლანის პრივატიზაციას, პრივატიზაციის გამერე თავი გამოისყიდა. ნაციონალიზაცია მოხდა. კაი. შემდეგი. ხო და არ უფთ. აუ ძალიან კაია. იმ ჩემ ფავორიტი ხდება ცალსა. ხო, მე მართლა მაინტერესებს, ანუ როდისმე შეისმენს ეს კაცი, რომ ღირსებაზე აპელირება მისი არ არის, ამას არ ეკუთვნის ეგ ნარატივი, რომ სამყაროში გააჩნდეს. მართლა, ანუ არ ვიცი, დარწმუნებული ვარ შეისმენს. ნახოთ შემდეგი. შემდეგი. ამ ტრაგიკულ ღამეს, როდესაც ქართული ახალგაზრდა დაიღუპა და ფაქტიკულად ისე ის ამავე რამ მოხდარიყო, ის ალბათ გასაცხალი იქნებოდა. არავით არის მონაწილეობა მე არამედ მიღებული, ანუ მე სული პასუხი გაცხადეთ, რომ ამ ტრაგიკული ამბის შესახებ გავიგე მას 2 თუ 3 დღის შემდეგ თბილისის პოლიციის ხელმძღვანელის პირიდან, რომ ესეთი ტიპის ეს მოხდა, ასე ვთქვათ, და შემდეგ დაზუსტდა სხვა დეტალები. ეს არის ძალიან ჩემთვის პირადად და რა თქმა უნდა, ჩემი ასე ვთქვათ, დარდი არ ვერ შეედრება მის ოჯახის წევრების და მისი მეგობრების დარდს, რა თქმა უნდა, ეს სულაც სხვა არის. Ну, ам трагедиям, ам ძალიან მნიშვნელოვანი ტრაგედიამ, სერიოზული ტრაგედიამ, სერიოზული დაავი დაასვა პირადად ჩემ ცხოვრებას, ჩემი ოჯახის ცხოვრებას და ეს, ასე ვთქვათ, ეს დარდი და ეს ტრაგედია და ეს განცდა დღემდე მოყვება. და მე ყოველთვის, როცა ეს ამბავი მაგსენდება, ასე ვთქვათ, გული ძალიან ტკივა ამ ფაქტთან დაკავშირებით. სანამ შინაარსობრივ ნაწილს განხილავთ, მე წინას წყობას გავაკეთებ, თან საორდ მაყურებს გავკვირდება ეს რა ფორმატი არის, ესეთი გაწერილი, ეს არის რაღაც Facebook გადაცემა, რომელშიც მანამდე იყო მიშა და ეხა ვანო. და რას ემსახურება ეს Facebook? ესა Facebook გადაცემა, რომელსაც იდეაში უფრო დიდი აუდიტორია ყავს ახალგაზრდების წილი და მიშას და ვანოს აქ გამოჩენის მთავარი მიზანიც არის, რომ ახალგაზრდებში მათ შეძინონ რაღაც ტიპის მომხიბრელობა. ამ ინტერვიუში, რომელიც არის თითქმის 1 საათიანი, ვანო მერაბიშვილი აესე ყველაფერს აბათილებს და უარყოფს, რაც კი დანაშაული ჩაუდენია დამტკიცებული თუ დაუმტკიცებელი მის წინაშე, რაც ბრალდება არსეულს, ყველაფერს ზიანობს, რომ არანაირი თანამონაწილეობა მას არ მიუღია, ყველაფერს ზიანობს, რომ პირიქით იბრძოდა იმისთვის, რომ ეს ყველაფერი აეკრძალა თავის მართლობის პერიოდში. საკუთარ თავის გაკეთილშობილებით არის დაკავებული, ამ საშუალებას აძლევს მას ამ გადაცემის წამყვანი ფორმატი, დანიშნულება, მიშას იგივე საკეთებდა და სადღაც 30 წუთის შემდეგ ამ ინტერვიუში, სადაც არის წარსულზე საუბარ, ვანო აცხადებს, რომ მოდი წარსულზე მე აღარ მინდა ლაპარაკი, შეგვიძლია ვილაპარაკოთ ან შევარნაძის პერიოდზე, ან დღევანდელობაზე. და გრძელდება მე უკვე იმაზე, რა ბავშვობას როგორ იხსენებს ვანო და აი ესეც სენტიმენტები შემოსკავს. გაჰუმანურება მაქსიმალურად ვანო მერაბიშვილი. აი და რეალურად რაც თქვა იმაზე, რომ გავაკეთოთ კომენტარი,
am Gergulianis sakmeze, ese gi ar vitsodio amdeni khnis ganmavobashio. Da kho Strasburgis sasamakhlos gaazvatileba iqo egro, teli sakhamtsipo aparati, daqebuli sasjelakhsrulebi da parlamenti, shinagan sakmeze qvela teli sakhamtsipo aparati ჩაერთო ამ საქმის დამალვაში, საქმის მასალების დამალვაში და გრილიანის ოჯახის წინააღმდეგ განეწყო რეალურად. ანუ სალაყაიას, ქალბატონ სალაყაიას, ვანოს ცოლს იმ ღამეს ჰქონდა 50-ზე მეტი ზარი განხორციელებული ახალაიასთან და ეგ ფაქტის დამალეს. ხო და ამ ინტერვიუში მაგას ამბობს, რომ ჩემს ცოლს არანაირი შემხებლობა არ აქვს იმ საქმესთან. 50 ზარი იყო იმ ღამეს. Da, ხო იცი მაშინ გამოთქმა რომ არსებობდა. ცხოვრება რა გაია და გორსალა გაია. ხო. ანუ 50-ზე მეტი ზარი იყო ბაჭო და იმხამეს და ეგ ფაქტის ამალეს. და თანს ის ელი სახელმწიფო აპარატი იყო. სამი დღის მერე გავიშვი. ელი სახელმწიფო აპარატი ჩაერთო. ამას დამატებული თუ გახსოვს. მას ყავდა ეგეთი ხე უკვე ითი გურა დონაზე რა. ერთ-ერთი ისეთი მოწინავე ოდიოზური ადამიანი და ოდიოზური პიროვნება, რომელმაც ეგ თავიდან, ეგ საქმე გაასაღა სვანების დაპირისპირება. აა, კი, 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 კი. ხო, ანუ მან ხო ბევრნაირი სარჩულის მიკერება ცდილობდნენ რა. ერთი რომ ცინიზმის ყველაზე მეგობართან მოუვიდა, დაპირისპირდა და იმან მოკლა, მეორე იყო რა ეგ. მაგას სახელმწიფო ამის ადვოკატი ადვოკატი ამბობდა მაგას. ახალაიას. ახალაიას ადვოკატი. იმპერეთში ზაქარაიშვილი იყო და იმან თქვა რომ ბუხაიძე რატო არ არის დაჭერილი. ანუ ეგ საერთოდ იგი შეიძლება. კაი. ხო, მოკლედ ბოკერიათი დაწቀბული, სააკაშვილით დამთავრებული, აბსოლუტურად ყველა სახელმწიფო იერარქიაში მაღალი პირი, ჩინოვნიკი ცდილობდა რომ ამ საქმის გამართლება მოეძებნა და ყველა ვინც ეს საჩვენებლად დააპატიმრეს, ყველა შეუქნეს ისეთ სასათბურე პირობები, რომ არანაირი პრობლემა არ შექმნიათ მათ ციხეში ყოფნის პერიოდში და ყველა გამოუშვეს თან ძალიან მალე და ნუ ამ საქმეზე დღეს რო ანუ მერაბიშვილი საუბრობს ან უბრალოდ უფლებას რო აძლევს რომელიმე მედია საშუალება მაინც იქნება ეს Facebook-ზე თუ იქნება ეს სატელევიზიო ეთერში რო ანუ მერაბიშვილმა ვიღაცის თვალში მაინც სულ 10 ადამიანი რო იყოს ეგეთი თავი ესე გაისუფთავოს ეს არის ძალიან დიდი პრობლემა და ზა კი ბატონო აბა შემდეგი შენ მამაცხონებული შილო გული როგორ გიძლებს გამოდი მოეფერე ხალხს და უთხე რომ ხალხო ყველაფერი კარგად იქნება ამ ოპოზიციას ნუსმენთ ცხოვრება წინ მიდის მე თქვენს გვერდით ვარ რა შემძლე ყველაფერს გაიკეთებ და მე ჩვენი ხალხი ისეთია რომ აი სიტყვა ჭრის საოცრად აი შეიძლება მილიარდი აჩუქო ადამიანს და ისე ვერასიამოვნო და ვერ შეეყოთ თავ როგორც სიტყვით გააკეთებ ამას ამასაც არ იმეტებს და იმ თავის ვაჟბატონთან ერთად რაღაცა ტიკ ტაკერობს თუ რაღაცა ტანს კლასის და რაღაცა გედების ტბა რო არის თუმცა იქ მაიაპლისაც კაი იძულებული ვარო შეგახსენოთ ბატონ შალვა პროგრამის სახელი TikTok-ი მე ყველაზე მეტად ეცრა მომეწონა ჟურნალისტი როგორ ჩაერთო. ახ შალ ნაცვლად მე ეს ყველაფერი თქვა და ჟურნალისტი მხოლოდ ის შეუსწორო TikTok-ერი არა და პროგრამას TikTok-ი ქვია. აი ეს არის ნამდვილი პროფესიონალური ჟურნალისტიკა და ისეთი რა თან ნეიტრალური პოზიციიდან. აი რამდენჯერ უნდა თქვან ეგ? აი რამდენჯერ უნდა თქვან რომ რატო არ გამოდის, რატო არ გამოდის? ანუ პრინციპი ხო პირველივე კომენტარი ალბათ ჩვენ გავაკეთეთ ხო მაღაზე რომ არ გამოსulis მიზეზი ის არის რომ არ გავს წინა ხელისუფლებასა წინა მართველს რომელიც სურვილიც იყო ყველა წარმატება და ყველა პოზიტივი თავის თავზე მიეწერა. ან ეხლა რომ მიშაყოფილიყო ალბათ რა ვიცი ერთვაძის ნიღაბს დაითრევდა და იმით ივლიდა ხოლმე ხანდახან და ინფექციურ საავადმყოფოში იქნებოდა ხედაღა. ხო ანუ ნუ ოპოზიციას მიზანი იყო ამ შემთხვევაში რომ დეპერსონიფიკაცია მოეხდინა და სისტემას მიწეროდა ეს და არა მას ეს წარმატება და ამ შემთხვევაში ანუ რა ეხა მართლა რო ესეთი პრობლემური იყოს მართლა ერთ ვიდეოს არ ჩაწერდა აი რატო არ გამოდის ესე იგი ხო ანუ ოპოზიციის მოვლენების ეს ხაზი ძალიან საყურადსაღები არის და რატო ანუ ბიზნესმენმა 100 მილიონი ლარი გადარიცხა COVID-ამ ბრძოლის ფონდში და ოპოზიცია მაინც იმას ამბობს რომ თბილი სიტყვით რა და მიმართვით რატო არ გამოვიდა. ანუ ბიზნესმენში საქმით გამოიჩინა ყველაზე დიდი დონაცია ამ
COVID-ის ბრძოლის ფრონტისთვის და ოპოზიცია ინდუჯი იმასაც ხო აკრიტიკებდა, რომ ეს ნამდვილი ფული არ არის და საიდან და ასე შემდეგ და სიგიჟე, მაგრამ ეხლა ამბობს იმას, რომ ფულის გადახდას ჯობდაო, რომ გამოსულიყო ვიდეო ჩაეწერაო. ანუ წარმოიდგინე ხპირიქით რომ მომختارიყო. Холод ვიდეოთი რა გამოსულიყო. Мере დაიწყებოდა ის, რომ ამდენი ფული აქვს და საერთოდ ვერაფერი ვერ გამოიმეტნა მარტო ვიდეოში და ვის რა შეუნდა იმის ვიდეო. Ანუ და ორივე რო გაეკეთებინა. Мере კიდე რაღაც ახალს მოწერა. ო, ასე რომ შემდეგი. Თუ რამე მოხდა ამ ქვეყანაში და რამე შეიძლება ვირუსის გავრცელება შეაკავა, ეს არის ადამიანების ქცევის ცვლილება, რომ ჩვენ მიქცევით ფრთხილად, პირბადეებს ვიკეთებთ, ნაკლებად ვიკონტაქტებით ადამიანებს და ესე შემდეგ ადამიანების ქცევის ცვლილება შეიძლება რაღაცა შეაკავა, თორე თავრობის მიერ გატარებული ზომები არ აკავებს და ვერ აკავებს და მათ შორის ამაზე უკვე არაერთი კვლევა დაიდო, სინამდვილეში ეს ლოკდაუნები და ჩაკეტები და რაღაცები არაფერს არ ცვლის საერთოდ ვირუსის გავრცელებას ერთმანეთში იმ ქვეყნებზე საუბარი, სადაც მართლა რაღაცას აღრიცხავენ და სტატისტიკა რაღაცა სანდოობით მაინც შეიძლება სარგებლობდეს. საქართველოში საერთოდ ზღაპარია. ჩვენ 600 ინფიცირებული არ ყავს შენ გავაცდები მეტი. ო, აი ეს არის მოწინავე საძღველი ტიპი რა, ჩემ ტოპში. ეს ლეგია ოფიციალური კაცო. აუ, უყურე ხა. ნუეს მათი ყველაზე ცუდი. არა, ამის ჰობია რომ ცდარი იყოს, უბრალოდ ილაპარაკოს წრაფად და რაც მეც უფრო წრაფად ილაპარაკებს მეც ყველაზე ცუდი და მავნებლური პოზიციები ხო ამ ბოლო პანდემიის პერიოდში გიჟს ხონდა ცალსახად რა. და ეხლა რას ამბობს რომ ესე იგი არანაირი ოღონდ რეგულაცია არ იყოს. ანუ ამათი ის მართლა მაინცეთი როგორ არის აწყობილი. ოღონდ რეგულაცია არ არსებობდეს და ქვაქვაზე ნუ დარჩება. პრინციპი რა. თავარი არის რომ რეგულაცია არ იყოს. ადამიანს თავი უფრო უყვარს ინტერეს სახელმწიფოს ის, ანუ შენ თავს უკეთ დაიცავ, ანუ შენ უფრო შენ ინტერესებს უფრო შედის, ეგ ვიდრე სახელმწიფო მისცა და ამას საერთოდ არაფერი არ სმენია კოლექტიურ ქცევაზე. ანუ გონია რომ საზოგადოება არის ინდივიდების ჯამი. აი ეგ არის, ეს არის სიბრიყვის მანიფესტი, მაგრამ თან სწრაფად რო ლაპარაკობს და დარწმუნებულად ხა. აი როგორ ლაპარაკობს ისე დედამიწა არ არის მგვალი და სწრაფად რო გეუბნება. ფრისტაილზე არის გასა. მონტაჟი ჩავსვით, ან შაბათს ან კვირის ვიდეო არის, გვალბახთა ერთ-ერთი სანაყინის ში დგარი ადამიანები, როგორ უფრთხილდებიან და იცავენ თავს. ზურაბჭია ფარიძის ანუ მარნეული და კარანტინეს ეფაში სვავდა ხალხი, მე რაზეა ლაპ, ანუ რაზე ვსაუბრო. გირჩის ლოგიკა ხო ადამიანები ჯგუფურად თავისით გადაწყვეტენ და უკეთ მოიქცევიან და შესაბამისად სახელმწიფო რეგულაციის გარშე აირიდებენ პანდემიის გავრცელებას. რას გადაწყვეტენ თვითონ ყვებოდა კაცო, რომ ადამიანები ანუ ადამიანის სისულელე ნახე სად არის, თვითონ ყვებოდა რომ ადამიანები კაფეებში აღარ დადიოდნენო და იცავდნენო თავს და თქვენ რა იცით, მე დავდიოდი კაფე. ეს შირიტინა კაცი. პოლიტიკური რეპრესიების საუკუნის ტყუილის და სისხლიანი 20 ივნისის შემდეგ კორონავირუსთან ნაკლებად ეფექტურ ბრძოლას საქართველოს ხელისუფლება წარმატება დასაღებს და ამით წინას აღარჩევნოთ განადგურებული იმიჯის აღდგენას ცდილობს. წარმატება დასაღებს. არ არის წარმატება და ასაღებს, მაგრამ სანამ მაგაზე გადავალთ. დასაწყისში რას ამბობს, რომ რეპრესიების სისხლიანი 20 ივნისის და საუკუნის ტყუილის მერე. ესე იგი, საუკუნის ტყუილი არის ის, რომ არჩევნების პროპორციული წესი პირველად დაპირების მიერ ვერ შედგა და ამ საუკუნეში რა ტყუილები ვიხილეთ, რომ საქართველოს რუსეთთან ომი მოიგო. ანუ მე მგონი აღარ ჩინდოს მოიჭაცა ხო? ანუ მორჭა მათ რეპრესიები. რა რეპრესიები ვიხილეთ ამ საუკუნეში? აბსოლუტურად ყველა დაირი ბიზნესის რეკეტი. აბსოლუტურად ყველა უბანში, ყველა ქუჩაში მდგარი ახალგაზრდის დაპატიმრება, ფიზიკური შეურაცხყოფა, სიტყვიერ შეურაცხყოფა, პოლიციური რეჟიმი, ციხეებში წამებები. პრეზიდენტი ამბობდა 14 წლის ბავშვზე, რომ ჩვენი მტერიაო, ბიჭო. აი, რა ზე ვლაპარაკობთ? ანუ საუკუნის ყოველ და საუკუნის რეპრესიები ყოფილა ეხლა. ხო. და სისხლიანი 20 ივნისი. 20 ივნისი, კი. 26 მაისის, 7 ნოემბრის, 6 მაისის და ასე შემდეგ და ასე ამგვარად შემოქმედებისგან. შემოქმედებული გვამების ფონზე ამბობს სისხლიანი დარბევა. კი. და სხვა შორის და თან ეს არის ნიუს. პატა ხო ეს? პატა. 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 პატა ისე სხვა შორის ბოლო პერიოდში ხო ეს ხო ბოლო პერიოდში გამოიკვეთა უფრო მეტად ესეთ თავარში შაჰიდად.
მე ვურჩევდი გვარამეს უფრო მეტი ფსონები ამაზე ჩამოვიდეს და მეტი საეთერო დრობიცეს ჩვენს მეტად გაგვახალისებს და თვითონაც უფრო გავუკვეთილი ჯარისკაცი იყო. ბატონ დავით, პირველ რიგში მაინტერესებს აი ეს რეაქცია, რაც ნახეთ ჩვენ საქართველოს ხელისუფლების მხრიდან, ეს არის საგარეო პოლიტიკის ნაწილი თუ არის ერთგვარად შიდა სტრატეგიაც, ჩვეული სტრატეგია, რომ გააქტიურდეს გზავნილებში კიდევ ერთხელ სააკაშვილი როგორც მტრის ხატი. Რა თქმა უნდა, არავითარი კავშირი საგარეო პოლიტიკასთან არ აქვს. ანუ ჟურნალისტის სრული სერიოზულობით კითხულობს, ანუ ეს რომ მან თქვას თვითონ რომელიმე ბერძენიშვილმა თავარახზე კიდე ხო გასაგებია, მაგრამ უკვე ტიპებდა ჟურნალისტს რას ამბობს, რომ სააკაშვილიდან მტრის ხაცს ხო არ ქმნიან იმით, რომ ჩვენ ხელმწიფოს პოზიცია იყო, რომ საქართველოში ზებნაში მყოფი დადასტურებულად ბრალდებული ყოფილი პრეზიდენტი არ შეიძლება რომ ჩვენი მოკავშირე მეგობარი სტრატეგიული პარტნიორმა ქვეყანამ მაღალ თანამდებობაზე დანიშნოს, იმიტომ რომ ეს არის სრული პატივცემულობა და აგრეთვე ჩვენი კანონმდებლობის ანული. არის ხაც ხო არ ქმნით შეკითხვაში, შეკითხვა თითქოს და ნეგატიური კონოტაციით რო არის დასმული. კი უქმნით და ამდენი ხარ მაგას ლაპარაკობთ, რომ აუცილებლად არასაკმარისად იქნება მტრის ხატი. პოსტ ავტორიტარულ რეჟიმებში, ხო, ამის ყველაზე კარგი მაგალითია ჰიტლერის გერმანია და შემდეგ, ნუ ლათინური ამერიკა, სადაც ავტორიტარული რეჟიმები იყო, მეხსიერების პოლიტიკის გარეშე, ანუ თუ არ დაისაჯა ის დამნაშავეები და შემდეგ არ განხორციელდა მეხსიერების პოლიტიკა, როგორც არის ახლა, რომ ჰოლოკოსტის მემორიალი არსებობს, ჰოლოკოსტის ეჭქვეშ დაყენებაც კი ისჯება, გამოხატვის თავისუფლება არ არის აბსოლუტური, იმ რეჟიმზე არ შეიძლება კარგის თქმა. აი ესეთი მეხსიერების პოლიტიკა, რომელიც ფილმებშიც აისახება, ყველგან ეს უნდა განხორციელდეს. ანუ მტრის ხატი უნდა შეიქმნას უკეთ, კიდე უფრო უკეთ. და ეს გამოდის და მტრის ხატი ხო არის? ინოჩეთისგან მტრის ხატს ხო არ ქნით, ვინმე სხვა წარმოიდგინეთ. კაი, შემდეგი. გახსოვთ ალბათ შესანიშნავად ვახტანგ გორგასას, როგორ ჩაარტყა პატრიარქმა ციხლი კბილებში და გააგდებინა კბილი და პირველი ტრანსპლანტია ეხელონური ეხლა რო აკეთებენ. ვახტანგ გორგასას ჰქონდა ხო შავი ქვაიდო. ხო? აი ასეთი, აი ესეთი საპატრიარქო გვინდა ჩვენ, რომელიც ოპოზიციაზე ადრე ჩაარტყავს პოლიტიკურად და მორალურად და სულიერად ციხლს, ხელისუფლებას, რომელიც ხალხს ჩაგრავს. როგორ დაიწყო ხო? გახსოვთ ალბათ ხო, როგორ ჩაარტყა ვახტანგ გორგასას ციხლიო. თარგამანძეს ეს რო უზის ფათაშორის არის ძალიან კარგი დუეტი. იდეალურად გამოხატოს რა ჟურნალისტიც ის არის, ის პოლიტიკოსი ეს არის და ძალიან გული მწყდება ხოლმე თარგამანძესა, როდესაც ან ცერცვაძეს ან ვინმე ისეთ პატივსაცემ, ჩემთვის პატივსაცემ ადამიანს რო ხედავ ხოლმე, ძალიან დიდი გასხოვება იგრძნობა მერე ამ შორის რა, სრული უღირს აი მაგ ცერცვაძეს რა უნახე, როგორ უყურებდი ისე მატრიცაში რო ხედავს ხო იცი ნეო რა სხვადასხვა ფერებად რა კეთდა პოროტივის პროგრამს, ეგრე ხედავს სრული უღირსება და ღირსების არომადგენ. ძალიან ცუდი სანახაობა იყო და აუ შალვა ნათელაშვილი, ნუ მასხარა არის და ესეთი რაღაცები არ მიკურს მისგან, მაგრამ გასყვება. არა, რას მოითხოვს საპატრიარქოსგან, რომ პატრიარქი უნდა ულაცუნებდესო? ხელისუფალსო. აი, შემდეგი. ოფიციალურად ფიქსირდება მიხეილ სააკაშვილი უკრაინის წამყვან ოპოზიციონერ ლიდერ. კი, დაფიქსირებული. უკრაინა ხალხო არის ორად გაყოფილი. 20 მილიონი არის დასავლეთ უკრაინა, რომელსაც უნდა ევროპა და 20 მილიონი არის, ამდენიც აღარ არიან, მაგრამ მაინც თქვათ ასე ნახევარ, მეორე ნახევარ, რომელსაც სიმპათიები აქვს რუსეთთან. ხო? აი იმ 20 მილიონის ლიდერად ყალიბდება უკვე. თუ ატყობ შენ გუბაზი ძალიან გამომგონებლური ხდება. ანუ რაც თქვით რა, რომ გვარამიას პროპაგანდა უკვე ძალიან ზედაპირული გახდა და მარტივად გაშიფრვადი, გუბაზი ყოველ ახალ გამოსვლაზე ახალ მესიჯებს არ წერს. გვარამიამ პროსტა დაღალა ყველაფერი, აი ერთი და იგივე პათოსით აკეთებს უკვე. იცი რა, სრულად პროგნოზირებადია რაღაცას რო აკომენტარებს, იცი რა, აი ბოლოს ხა მაქსიმუმი არის, რომ შეურაცხყოფას მიაყენებს არავითარი არგუმენტაც. ხო, აი აქ არის საცირკო ნომერი. ახალ აზრებს ბადეთ. შემოქმედებითობა არის, ეს არის? აუ უყურე რო დავზუსტოთ ამას ხო, აი გვარამიას ყველაფერს დაუყრით რა, რომ რა შეიძლება თქვას, მაგრამ ამას ხო ვერ ვიფიქრებით, რომ იტყოდა რომ უკრაინის მოსახლეობის 50%-ის ლიდერი ხდება მიშა სააკაშვილის არჩევნებში, აიღო 0.4% უკრაინაში. ამ კაცზე ამბობს რომ 20 მილიონი უკრაინელის ლიდერად ჩამოყალიბდაო. 20 მილიონის.
Arcionușii nu-mi teli odri aigo, asunt sales. Ubasat, rogorci, guarami, am dat patas, moumata, soda, beti, albat, helpasi, jama, girit, da, saiet, herodros, ubasit, așcara, tower, plagmani, unde gahtez, vașul tower, iarhiro, ceaban, ubas. Piciu, ți-ar mai trebui să mă iarăși. Am duet și eu. Ai, istoriul filmului s-a ușat, dar arată să imi mă gândesc. Mereu, ți-ar mai trebui gladiator s-a ușat, dar uite cum s-a Russell Crowe personaj, iar e Mișa. Da, Commodus e bizi, da, e greu gașul s-a mai refils. Oh, da, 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 Bici cu irași ertchel, gacacacos, rogor, sa custam, gacacos. Managementul Aluna Ceabar, nu mă gacacacos, te-mi dau gadat seama. Erti cu irașii. Ai, managementul iară. Mai era Didi Show, Mega Show. Mega Show țara, sau... Da, imena Mega Show, sada bazi, iari sul. Sautoro, gada țema. Sul, pe urmă, sarke epși, zis, cu bazi, da, uistau să ia fara. Sautoro, gada țema, unde gada că te bine. Da, acum bardi, iar o cost ubrat, cu bazi. Sautoro, gada țema, sa ați rugurt sunda, i se țar martau situația, sau una gata alegorie, bie, că kino gada paru, e bi, seriozul limonolog, e bi, mi martu, e bi, da, soi ne bi sa atic, ne ma, e cu el feria. Egi, e caia. Da, Isa, cu asta zic că guara mea s-a gustat nicau, tot e greu, dar zic nica de gubazi. Nica de nicau are. Da, dar ne-a guan gun. Da, e mica să le stăm să furi. Păi, stai te rog, obloma de aici, ca o axra. Ce a cu aici, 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 Management era ce ai fost bolom de. Au ieșit să armoi din gai, poți să directori chiar. Cubaz irat, când așteșin, rasușe pe cubaz. Au minte. Complicat și aici cum ne va bere. Au arăt. Și un gol tragat să scoate din gai mai mult. Arăt, ce ai întâlnit și de pe cubaz. Multe tradiții au cubaz ieșit ce ai bolom. Nacheri, gasul cu iris medii, dan, dres, esihosul, ram, hoarga, și așa, mai jaume pe lian, da, sa madebel. Ara. Mog dres, am itagem și dobebi, ce octobit, șem de gorșapat, stertmez na horze, postui se terși, care o zanebut.